Orizmusa informația centrului Gaihsna, ori atastat medicul s-a zdaiat cu april, tumta ori atastat medicul s-a zdaiat cu april, dar nu ca și urta, ca la Goris municipalitet meris, dacă de bare bașim op aibs, turistul garmitare pe sa agentos. Da, cu gahta mi se șema că ne-i neațeli. Am arătat cum de gamă la ce nu funcție, bistamat eba gazda, tumta zogada de azi, tati ce nu funcție de amoțane aris. Ჩვენს ქვეყნის ტერიტორიაზე და ასევე რეგიონის ტერიტორიაზე შემოსული უცხოელი ვიზიტორების და ადგილობრივი ვიზიტორების ინფორმაციით უზრუნველყოფა ისეთ საკითხებზე, როგორიც არის ტურისტული ინფრასტრუქტურა, იქნება ეს ტრანსპორტი, განთავსება, კულტურული ძეგლები, ფესტივალები და ასე შემდეგ. Ასევე ჩვენ ფუნქციაში შედის ადგილობრივ მასმედიასთან ურთიერთობა და თანამშრომლობა, ასევე გვაქვს საინფორმაციო turistul infrastructurul monacem ta baza, da mati martua, guevaleba, aseve maleve, da guemateba web portali, concret a turistul care nu tare pe sa agendos web portali, aseve mă mușalep masteț, aseve mușalep turistul producte pze, am turistul producte saris, turistul mașrut ebi, tumca gua, sucăm za mașrut ebi. Am dat și eu dat, s-ar găpla, n-are mai tot scol, mai vizitore, mai se vede, adică lucrurile vom suvele. Ce nu mizania, regiunea este popularizată. Așa s-a bamisat, este turtul mașut, evi, zi, tada, e puțineva, am mizems. A care ar zma to gori, e saris, cu ax scoata scoat tipis turtul mașut, evi, e saris santo, s-a tavgada sa vlog, cu ax pilgrimuli, a se vede, aris excursie, evi, s-a zapulo banac, evi, ca cu acina așa s-a bamisat, ax ciorviloba, anume sau barmax turtul garnitar pe sa agentoze, a se vede, cu ax gamot stili ghidi gam colebi, pasit schermul sa cutomia, de e stili tada tu pro razeci cu motrona, e mista mihet tada și mușava buli smașut, evi. განსხვავება იყო, თუმცა ჯერ ძალიან ადრეა სტატისტიკური მონაცემების შეჯამებაზე საუბარი, იმიტომ რომ ზოგადად სტატისტიკა ჯამდება წლის ბოლოს, მაგრამ თუ შევადარებთ გასული წლის პირველი ხუთი თვის სტატისტიკას, წლევანდელ პირველი ხუთი თვის სტატისტიკასთან, განსხვავება იყო, შაშან ყავდა 1507 ვიზიტორი, ხოლო წელს ყავდა 1308 ვიზიტორი. Nu, cel შედარებით ნაკლები იყო, თუმცა დავამატებ იმასაც, რომ ეს არ არის ზუსტი რაოდენობა ტურისტებისა, იმიტომ რომ ჩვენ ვაწარმოებთ სტატისტიკას მხოლოდ ტურიზმის საინფორმაციო ცენტრში შემოსული ვიზიტორების რაოდენობისა, თუმცა რეგიონში უფრო მეტი მაჩვენებელია. Თუ დავეხდნობთ სტალინის სახლ-მუზეუმს და უფლისციხის მონაცემებს, მაჩვენებელი საკმაოდ დიდია იქიდან გამომდინარე, რომ თუნდაც საქართველოს მასშტაბით სტალინის სახლ-მუზეუმი თბილისის შემდეგ მეორე ადგილზეა ყველაზე მეტად სანახავი ადგილების სიაში და მას მოსდევს შემდეგ უფლისციხე. Აქედან გამომდინარე, რეალურად რაოდენობა უფრო მეტია, ვიდრე ჩვენ გვაქვს ამ ეტაპზე მონაცემები. დავამატებ იმას, რომ მანამდე 4 წელს განმავლობაში ტურიზმის საინფორმაციო ცენტრი მხოლოდ ინფორმაციას გაცემდა, ანუ ჩვენ არ ჰქონდა ტურისტული მარშრუტები. თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ შევუერთდით ტურისტული განვითარების სააგენტოს, რა თქმა უნდა ფუნქციები გაიზარდა, ზოგადად ტურისტულ სააგენტოს გააჩნია ამ ზა მარშრუტები, რომელზეც ზემოთაც ვისაუბრე. Და რა თქმა უნდა, იქ არის ყველანაირი ტიპის, ყველანაირი დაწყებული ერთდღიანი ტურებით, დამთავრებული ერთკვირიანი, ვთქვათ. ყველანაირი ხანგრძლივობის ტურები, რომლებიც არის ასევე მზა, გამზადებული ვარიანტი, ასევე შეიძლება მოვარგოთ თქვენ ნებასურვილზე, თქვენთვის საჭირო დროს, საჭირო ადგილას და ასევე შეიძლება გაკეთდეს ინდივიდუალური და ჯგუფური ტურები. Ძირითადად ისევ გავიმეორებ, ეს არის სტალინის სახლ-მუზეუმი, რომელიც მასშტაბურად ცნობილია და პოპულარულია მთელ მსოფლიოში, შემდეგ მოსდევს უფლისციხე. თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი მიზანია რეგიონის პოპულარიზაცია, ჩვენ ვითამაშობთ ძალიან ბევრ გაიდბუქის ავტორთან, ყველაზე ცნობილი და გავლენიანი ამ სფეროში ეს არის ჯონ ნობელი, რომელსაც აქვს ასევე ვებ პორტალი Lonely Planet და გაიდბუქიც, იგივე სახელწოდების, ვითანამშრომლეთ მასთან 3 წლის უკან და გავგზავნოთ განახლებული ინფორმაცია. ამან გამოიწვია ის, რომ ტურისტებისთვის გახდა ცნობილი ასევე გორში არსებული სხვა მუზეუმების შესახებ, რომ გვაქვს ისტორიული ეთნოგრაფიული მუზეუმი, გვაქვს საბრძოლო მუზეუმი, გორის ციხე, ასევე ატენის ზონა და ატენის ხეობა, რომელსაც ძალიან დიდი ტურისტული პოტენციალი გააჩნია. Და ასევე პილიგრიმული ტურებით დაინტერესებული ტურისტებისთვის აღმოჩენაა იგივე ქარელის რაიონი, ხაშურის და კასპის. Ტურისტულ სააგენტოსთან არ თანამშრომლობთ, მაგრამ ჩვენ თანამშრომლობთ ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციასთან, საქართველოს ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციასთან, ასევე აქტიური და მჭიდრო ურთიერთობა გვაქვს ტურიზმის საინფორმაციო ცენტრებთან სხვა რეგიონებში.
გვაქვს საერთო მონაცემთა ბაზა, საჭიროების შემთხვევაში ხდება ინფორმაციის გაცვლა და ასევე ერთმანეთს ვეხმარებით საჭირო ინფორმაციის მოძიებაში და მოპოვებაში. Მოლოდინი საკმაოდ დიდია, ამიტომ მანამდე არ არსებობდა როგორც ეგეთი ტურისტული სააგენტო ჩვენს რეგიონში. ამჟამად არის უკვე ტურისტული განვითარების სააგენტო, რომლის ნაწილიც არის ტურიზმის საინფორმაციო ცენტრი. Გვაქვს ძალიან ბევრი პროექტები, რომლებზეც მიმდინარეობს მუშაობა, ანუ მუშაობის პროცესშია და ძალიან მალე განხორციელდება. Ასევე ჩვენი მიზანია რეგიონის როგორც ბრენდის ჩამოყალიბება იქნება ეს შიდა ტურიზმის განვითარება, რაც რა თქმა უნდა გამოიწვევს ტურისტული ნაკადის მომატებას. Ასევე ფიქრობთ ჩვენ რომ ეფექტური პარტნიორობით შევძლებთ ადგილობრივ კერძო სტრუქტურებთან თანამშრომლობას და მათ განვითარებას. Და ძალიან ბევრი გეგმები გვაქვს, რომლებიც განხორციელების პროცესშია. Სააგენტოს გააჩინა ტექნიკური აღჭურვილობა, როგორც არის ალპინისტური აღჭურვილობა, თქვა საძილე ტომრები, კარვები და ასე შემდეგ. Ასევე ჩვენ ყავს გამოცდილი გიდი გამოყოლებით. Ეს არის მათ ნებასურებელზე, რა თქმა უნდა, აღჭურვილობა შეიძლება გაქირავდეს, იქირაონ. Ასევე შეუძლია ჩვენ მზა მარშრუტების გამოყენება, შეძენა. Ფასი ძალიან ხელსაყრელია. Ასევე მათზეა მორგებული, მათ რომელსაც უნდათ იმას აირჩევენ. Სიამაყით მინდა აღვნიშნო, რომ ქართველები ძალიან მოწადინებულები არიან და ძალიან ბევრი მოგმართავს დახმარებისთვის. Ასევე ჩვენი ცენტრი ანუ არ ემსახურება მხოლოდ უცხოელ ვიზიტორებს, ასევე ადგილობრივ ვიზიტორებს. Რა თქმა უნდა, ასევე არის თქვათ კამპანია დაწყებული, ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციამ წამოიწყო გაიცანი საქართველო, რომელიც პოპულარიზაციას გაუწევს ჩვენს ქვეყანას. Და მეც ასე ვფიქრობ, რომ სანამ სხვა განწახვალ ჯერჯობია საკუთარი ქვეყანა მოიარო და მოინახულო. Ჩვენ თავაზობთ როგორც ადგილობრივ, ისე უცხოელ ვიზიტორებს ზა მარშრუტებს. Ეს რა თქმა უნდა მათ დაეხმარებათ, რომ უფრო ნაკლებ დროში მოახერხონ სადმე წასვლა, რომელიმე ადგილის მონახულება. Რა თქმა უნდა, ჩვენი მარშრუტები არის ეფექტური, უფრო დროში მორგებული, ფასში მორგებული, თქვენს ნებასურვილზე, რა თქმა უნდა. Ეს წეღანაც აღვნიშნე, შეიძლება იყოს ინდივიდუალური, შეიძლება იყოს ჯგუფური, შეიძლება რაღაცა დეტალის შეცვლაც, რა თქმა უნდა, გააჩნიავის როგორ უნდა. Მოლოდინები, გეგმები საკმაოდ ბევრი გვაქვს, უახლოეს მომავალში ამ ყველაფერზე ცნობილი გახდება, ამიტომ ამჟამად მიმდინარეობს ძალიან ბევრ პროექტზე მუშაობა.